Ერთი წელი არა წყიბულში საფეხბურთო სკოლა ფუნქციონირებს. მაშინ ამჟამად 80-მდე ნორჩი ფეხბურთელია გაერთიანებული, რომლებიც სხვადასხვა ასაკობრივი ჯგუფების მიხედვით 4 გუნდად არიან დაყოფილები. ისინი ქალაქის ცენტრალურ სტადიონზე სისტემატურ ცრტას გადიან. ყავს მეორე, მესამე კლასი ერთად, მეოთხე, მეხუთე კლასი ერთად, მეექვსე, მეშვიდე კლასი და უფროსი ასაკი. Школа, როგორც მოგეხსენებათ, ერთი წლის აღდგენილია. Ჯერ სრულყოფილად არ მუშაობს, მაგრამ თანდათანობით ვცდილობთ, რომ შევავსოთ ჯგუფებით და ყოველწლიურად გვემატება ახალ-ახალი ბავშვები. დღესდღეობით ორი გუნდი, ანუ ორი საშეჯიბრო ასაკი, ეს არის უფროსი კლასი, 10-11 კლასელები და უმცროსი ასაკი. მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე კლასელები, რომლებიც ფეხბურთის ფედერაციის მიერ ჩატარებულ შეჯიბრზე სექტემბრის ბოლოდან მიიღებენ მონაწილეობას. ველოდებით უკვე შეჯიბრების კალენდარს, რომელიც დღე-დღეზე მოგვივა და ამის შემდეგ დავგეგმავთ და გვეცოდინება, თუ რომელ გუნდს, რომელ რაიონში ვისთან უწევთ შეხვედრა. Скола сами лицензиребули, сертифицирებული მწვრთნელი ხავს. Ветерани ფეხბურთელები გოჩა გოგიჩაძე, მალხაზ ფორჩხიძე და ლაშა კობახიძე სხვადასხვა ასაკობრივ გუნდებში არიან გადანაწილებული და ნორჩ ფეხბურთელებს სათანადო წვრთნას უტარებენ. Скоლას ექთანიც ემსახურება. Სექტემბრის ბოლოდან საფეხბურთო სკოლა ახალი ნაკადის მიღებას გეგმავს, რომელიც 10 ოქტომბრამდე გაგრძელდება. Ჯგუფებს ძირითადად მეორე და მესამე კლასის მოსწავლეებით დააკომპლექტებენ. ამიტომ სურველებს სინჯებზე მისვლა 15 საათიდან 18 საათამდე შაბათ-კვირის გარდა ტყიბულის ცენტრალურ სტადიონზე ყოველ დღე შეუძლიათ. სკოლაში სწავლება უფასოა. მშობლებს, მსურველებს ვთხოვთ, თავიანთი ბავშვები, რომლებსაც უკვე შეუსრულდათ 7 წელი, 8 წელი, მოიყვანონ ქალაქის ცენტრალურ სტადიონზე, ანუ მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის გვერდზე, ასე დაკონკრეტებულად, ყოველ დღე შაბათ-კვირის გარდა 3 საათიდან. აქ იქნება მთელი საფეხბურთო სკოლის შემადგენლობა და ჩაუტარებთ ამბავშ მისაღებ ბავშვებს, მისაღებ გამოცდებს, შევარჩევთ და ამ შერჩევის შემდეგ ჩაირიცხებიან ჩვენ საფეხბურთო სკოლაში. ამჟამად საფეხბურთო ჯგუფები მუნიციპალიტეტის მასშტაბით ორ პირსა და კურსებშიც ფუნქციონირებს, თუმცა შესაძლოა ისინიც მალე ტყიბულის საფეხბურთო სკოლის შემადგენლობაში შევიდნენ.